თეატრალური პრემია დურუჯის გამარჯვებულ თავინაობა ცნობილია საუკეთესო რეჟისორული ნამუშევრისთვის ჯილდო დავით საყვარელიძეს გადაეცა რუსთაველის თეატრში დადგმული სპექტაკლისთვის ლისისტრატე. ამავე სპექტაკლიდან დასახელდა ქალის როლი საუკეთესო შემსრულებელი ნინო კასრაძე, საუკეთესო დრამატურგად კი ლაშა ბუღაძე, რომელსაც ეკუთვნის პიესა ლისისტრატე. საუკეთესო მსახიობი მამაკაცის როლის შესრულებისათვის ჯილდო წელს გიორგი გლოვალს გადაეცა კულტურის სამინისტროს მიერ დაწესებული სპეციალური პრიზი. ახალგაზრდა რეჟისორს ავთანდილ დიას სამის დღესაც გადაეცა თეატრალური პრემია, დურუჯი უკვე მერვედ გაიცა. დღევანდელი პრემიაც უკვე მგონი მერვე თუ მეცხრე არის ტრადიციულად და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სახელოვანმა ქართველმა თეატრის მოღვაწეებმა გაიმარჯვეს დღეს და ყველას ულოცავ ამ დღესასწაულს. მადლობა ამ შესანიშნავ პრემიას ჟიურის, ჩვენმა სპექტაკლმა აი სამი ჯილდო მოიპოვა და ლისისტრატე როგორცაც არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ ჟიურის წევრებისათვის, მაყურებლებისთვისაც მნიშვნელოვანი აღმოჩნდა.